საქართველოს დღეს მუდელია ის თუმე ღმერთი გაიგე მიდია ხელზე ამბორებია და მომიყვე იმა და მომისმინე რა 100000 ძალიან დიდი ფულია და მაგათ იმის საშუალება თავიანთი ფინანსებით გააკეთონ გარემონტონ ის ეკლესია გამიგე და ეს 200000 არის არის ძალიან წირე იმ ადამიანების როგორ არის კაცო შეაძარ ეს იმას რა გეთანხმები რაღაცებს მაგრამ სხვა გადააყენე ეგ საერთოდ სადავაყენებ მან ვერ დავიგე მე ვერ ჩავარ მე მოდი წაულო. ყველაფერში ყოველში ისა, ბროქია. ეს არის ის არის ეს არის ისა თქვა. წარმოჩა. შეუძლია თავისი აზრი გამოთქვა სათემასთან დაკავშირებით, მაგრამ მოდი თავიღოთ ის უკაცო და დავრულეთ იმ ეკლესიას, ერთი წამით. იმ ეკლესიას ვინც აშენებდა ის ადამიანი დაიღუპა, გარდაიცვალა. არავისთვის არ უთქვია იმ ადამიანისთვის, რომ გინდა თუ არა შენ უნდა აშენო დაძალებით. ის აკეთებდა ქალაქისთვის, ახალციხისთვის. და ხალხისთვის და მრევლისთვის ამ ეკლესიას ამ ტაძარს და ის ადამიანი გარდაიცვალა დღეს არ არის თორე ეს ადამიანი ცოცხალი რო ყოფილიყო არც არავინ არ მოითხოვდა ბიუჯეტიდან ამ თანხის დახმარებას